Una musericită este chiar tu, asta cu trebuit calbat o nemțită interesată tura, toba mașina cât cu întâlnă de tăt, una bine, tamuna, dilam și dobi, dilam și dobi, tamuna, bisa. Sânam sau bărs, David scap, etirat spacti mi dau niște noi, srom, Gheorghe Rotu, sambo, scolala mazi, mariana, sambo, impact, sambo, sambo, cu ane bine, da jurnaliste bine, lagat forme bine, gamo de acum, etiș da chiar tu obșim, tu mete să armoți, să deți jurnaliste bine, aici să vădă scop formași, magram, un da aru niște spacti. Mari Goldi dress, cu o trițeli sari, stațali, am țirevată și moahe, rotum, cu niște sacre, dar am cu drebina, saca pești. Acum, Mari Goldi, PR manager, mi darum, și mă guetez, te ia guntia șuli, cam ar ceva, dilam și dobisa. Unde a ajuns, au țirevat, is pactirom, asociația urat Mari Goldi, s-a curțul ca beptan midis. Ramdenat, hart, când ar spune bulim, mașirom, ai sa ahari hazi, romul să scoie nachete, agretuie, dar am cu drebina adulat. Iti trăris, este țuieni sarari, nisha, țuieni mai înțe acordiloc, abia ubrau trăris, este țuien mai înțe acetep, țuieni de doplă biricșem trăvași, magumar tauen holme, meuri trei samose, de dam tilebi, acetep, practică, tamaze umușa, obțubrau te sară copila partos azogadoe bistuș, dana xulida, amit om daba de bist gestandac, aușira bide gadau tșpoitatrom, azogadoe bist, partos azogadoe bist, cineșe, carda țuieni magumare blisa, romlimat tweetonze, ardgetai am axalisi. Dar ce e bahal, anu, designere bis modis, anu, mugo, mim te vari hart, cu anu, i tvali se gept svoj bis, azar svoj bis, ce e bstu, sako tari hart. E sari sako tari hart, zirat, cum da, mari goldi, regul, sako celo kabeș. Anu, ai preta porte. Preta porte, ca auțileva, te sari sako mari goldi, ahali hazi, preta porte. E sari oriete, stormetic, le scaza pholi, da minde ertip, cu a kide tam naro, es ak. Ჩვენ სალონში რო შემოდიან ყველა საქორწილო კაბებს ნახულობენ, ანუ მანეკენებს აცვიათ და ჩვენ ამაზე მუშაობდით, მაგრამ ეს არ იყო თვალშისაცემი. ხვალიდან, ანუ დღეს უკვე დაბადების დღე გვაქვს და ხვალიდან, როცა მოვა უკვე მომხმარებელი, ამას თვითონ თავისი თვალი დაინახავს. Ანუ ეს უკვე სააშკაროზე გამოვიტანთ და დღეიდან უკვე ეს კოლექცია გაყიდვაში გადის. დღევანდელი დღეც ფაქტიურად არის შოურუმი. Დღეს ვინც მოვა ჩვენთან, ანუ ეს არის დახურული მეგობრების
ერთგულისთვის და ერთგული მომხმარებლისთვის ჩვენი და არის რამოდენიმე ერთგული პატარძალი და დაპატიჟე რომელიც რამდენჯერმე მოდის რა თქმა უნდა ეს ერთი შემთხვევა ქონდა ესეთი ძირითადად ძალიან მიამაყება იმის რომ ძალიან დიდი ხანია მე ამ სფეროში ვარ უბრალოდ ეს დამოუკიდებლად მოხდა და რაღაც ისე გულიანა თუ ლოცავ რომ კარგი დალოცულები არიან წეხავ საუბრობდით ამაზე რომ ერთადერთი შემთხვევა მქონდა 23 წლის ასაკში გოგონა მესამეთ თხოვდებოდა და ნუ მე სკანცამი როგორც ვიძახით ესე იგი როგორც აღმოჩნდა საბოლოოდ აოჯახეთ ხო თქვენი გაბას თუ ჩაისვა სხვა კაბას აღარ ჩაისვა ხო ვცდილობ რომ ფეხები ფიქრა ამაზე ასე კარგი იქნებოდა გამონა ერთი შეკითხვა გვაქვს გიან და ისმეთ ძალიან დაგვაინტერესა რა შეიძლება ერთგული პატარძალი აი ხო აღნიშნე ზუსტად თუ შეიძლება აღნიშნეთ რომ აი ჩვენი რამდენი ქორწილი და რამდენი ბენი რამდენჯერ ესე იგი გათხოვდა ერთგული პატარძალი რაღაც ჩვენეული ჩაურთოთ რაღაც აი ჩვენი იყოს აი რაღაც ყველა ფორმა დეკორი გაფორმება იყოს ინდივიდუალური და თან მარიგოლდი საითაც გვინდა რომ წავიყვანოთ არის ის რომ იყოს ინდივიდუალიზმი ან იყოს ერთადერთი და იმის მეტი შენ და იყო იმაში დასკვნა რომ აი ესეთი მეორე არ შეიქმნება ანუ შენიდან გამომდინარე შენი ფიგურიდან შენი გემოვნებიდან შენი ფერებიდან და რაღაც დეტალები შენი იქნება და მეორე მას ასეთი არავის არ ეცმება და ერთი კითხვაც ამ ბოლო დროს ანუ ძალიან მოდეშემოდა კონტრასტული ფერები ანუ დიზაინერები გვეჩვენენ რომ აი მწვანე ლურჯთან ჩავიცვათ ლურჯი ყვითელთან თქვენ თუ ითვალისწინებთ ამ აი მოგვიანებით დღეს სამწუხაროდ დილით ყველა კაბის ჩვენება რა მაგრამ ერთ-ერთი იქნება კონტრასტული ფერებიც არის შესული რაღაც ეს უზორებიც გამორჩეული და ნახავთ კი კონტრასტულიც და დამჭდარ ისეთი აკადემი დღეს რა წარმოადგენთ იცი თინეიჯერი აი რაღაც ისეთი აკადემიური იქნება აკადემიური და რამდენიმე ხაზი გვაქვს დღეს წარმო ხო რამოდენიმე გვაქვს სპორტული კლასიკური საქორწილო და ავანგარდული. ძალიან თამამები ვართ, იმიტომ რომ გავაკეთე ჩარულიანი საქორწილო. აა, ჩარულიანი საქორწილო კაბას. ხო არ მოვიზომო. შემდეგ ჩართვაში, შემდეგი ჩართვისთვის. კარგი, ვიფიქროთ რო ახალი, სულ ახლა დამთავრებული კიდევ ერთი საქორწილო შარულით. კი ბატონო, ჩვენ დავბრუნდებით ძალიან მალე. ლიკა, ნანა, გიორგი. კი ბატონო, ძალიან დიდი დაბრუნება. შემდეგ საქორწილო კაბაში გვინდა.